Sporti sasakhleshi paata Burjuladzis yubilisadmi mitsghneli konserti gaimarta khonizeba Sakhelovnebo Industria ArtPalace-is organizebit moizqo. Saghamo sakartveloshi sagangebot konsertisatvis shamosuli msoplio kinos legenda frangi msakhveobi Alen Deloni da akhalgazrda kartveli pianisti Tatuna Aladashveli utsrebodnen. Tavad yubilari khonizebas parteridan adobnebda tvals. Specialurad gushindeli dghisatvis gaertianda ori simfoniuri orkestri Zakharia Paliashvili sakhelobis operisa da baletis sakhamtsipo teatri simfoniuri orkestri da Evgeni Mikhailadze სახელობის სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი. Საიუბილეო კონცერტს ესწრებოდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე პრემიერ-მინისტრი, ირაკლი ღარიბაშვილი ხელისუფლების, ოპოზიციის, ხელოვნების, დიპლომატიური კორპუსის, ბიზნესის და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. Იმაზე უკეთ ვერაფერს მიულოცავთ, ბატონ პაატასაც უკვე ვნახეთ. ულოცავთ. ეს იყო ზეიმი, არამხოლოდ ბატონი პაატას, ყველა ჩვენგანს. ცხინვალე საღამო იყო, დარწმუნებული ვარ, რომ ყველამ ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო, არ მიკვირს რომ ამდენი მსოფლიოს მასშტაბის და დონის ვარსკვლავი იყო ჩამოსული და მიიღეს მონაწილეობა ამ საღამოში. დღეს პირველად დამიჩნდა ესე მინდოდა მეთქვა ყველასთვის რომ ძალიან მიყვარხართ, მაგრამ ყველაზე ბედნიერი ვარ იმით რომ ეს საერთო დღესასწაული პაატას უკავშირდება და ამან მოიცვა მთელი ჩვენი ქვეყანა. ძალიან ბედნიერი ვარ რომ აქ ვარ დღეს, რომ მოახერხე ჩამოვედი და ბატონ პაატას პირადად მიულოცე. ძალიან მიხარია რომ აქ ვარ, ეს იყო ულამაზესი კონცერტი და მე ვარ ძალიან ბედნიერი რომ ასე ლამაზად გამოვიდა ყველაფერი და ასეთი ფენომენალური მართლაც ლამაზი ფეერვერკები დასასრული გამოგვივიდა. თუ გამოუხატე ოდნავი პატივისცემა და ის სიყვარული პაატას მიმართ ჩემი მუშაობით იქნები ბადლიერი იმ ადამიანების, ვისაც ვინც მომცა ეს შესაძლებელი. ალბათ დღეს პირველად ვნანობდი რომ არ მღერი ვარ და ცეკვა, იმიტომ რომ მეც მინდოდა ყოფილიყავი სცენაზე ესე თანავარსკვლავედში და მეც ჩემი ხმავი მეწდინა მაყურებლისთვის რომ ეს ძალიან დიდ პატივს ცემა და ბურჯულაძეს. ეს იყო ზეიმი მუსიკის, ეს იყო ზეიმი გემოვნების, ეს იყო ზეიმი არქიტექტურის, ეს იყო ზეიმი რაღაც დიდი მართლა საზეიმო ვითარების შექმნის. და მე მიხარია რომ ეს მოხდა საქართველოში.